კურიერს 9 საათზე 35 წლის შემდეგ დელეგატები მთელი მსოფლიოდან ისევ საქართველოში შეიკრიბნენ. ახალი კომუნიკეს დასამტკიცებლად გარემოს დაცვითი განათლების საკითხებს თბილისში 4-ზე მეტი სტუმარი 2 დღის განმავლობაში განიხილავს. დოკუმენტი უკვე შემუშავებულია, ხელის მოწერის ცერემონია კი ხვალ გაიმართება. ეს კომუნიკე სავარაუდოდ მომდევნო 10 წლის განმავლობაში მსოფლიოში გარემოს დაცვითი განათლების მთავარ მიმართულებებს განსაზღვრავს. ძირითად პრინციპებზე შეთანხმება დღეს მთავრობათა შორის კონფერენციაზე მოხდა. ესე რეკომენდაციები კონკრეტულ მთავრობებს, სახელმწიფოებზე, სასწავლებლებზე, კერძო სექტორზე, მედია სექტორზე თუ რა უნდა გავაკეთოთ თითოეულმა სექტორმა იმისათვის, რომ გარემოს დაცვის საკითხებში, გარემოს დაცვაში განათლების საკითხები ადეკვატურად იყოს ყურადღება მიქცეული. აღორძინდება გარემოს დაცვითი განათლების ქსელი სისტემა გაძლიერდება. ამაზე ეხლა ჩვენ საკმაოდ დღესაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ თითქმის ყველა უმაღლესია სათანადო კათედრა, თითქმის ყველგან არის სათანადო სპეციალიზაციები, მაგრამ ამას უფრო მეტი ყურადღება მიექცევა. გარემოს დაცვითი განათლების საბაზისო კომუნიკე თბილისში 1977 წელს პირველ მსოფლიო მთავრობათა შორის კონფერენციაზეც დამტკიცდა. სწორედ თბილისის დეკლარაციის საფუძველზე მუშავდებოდა ყველა მნიშვნელოვანი დოკუმენტი გარემოს დაცვის საკითხებში. 35 წლის შემდეგ სამოქმედო გეგმის შედგენა ისევ საქართველოში გადაწყდა. კონფერენციაში მონაწილე დელეგატები თვლიან, რომ ყველა ინიციატივა გაითვალისწინეს. მნიშვნელოვანია, რომ გარემოს დაცვის საკითხებზე დეკლარაცია მივიღეთ. ამ კუთხით ჩვენი ორგანიზაცია ბევრს მუშაობს. ჩვენ შექმნილი გვაქვს საგანგებო სკოლები და გარემოს დაცვის საკითხებზე მომუშავეთ. მსგავსი კონფერენცია საშუალებას გვაძლევს ვიმსჯელოთ გარემოს დაცვის საკითხებზე და მათი გარდაჭრის გზებზე. ჩვენი მიზანია საზოგადოებას მივეწოდოთ ინფორმაცია კლიმატის ცვლილებების შესახებ, რომ ყველა მოქალაქეს ჰქონდეს წარმოდგენა თუ რა გამოწვევების წინაშე დგას ამ კუთხით მსოფლიო. საქართველოს ხელისუფლებას მადლობას ვეტყვი, რომ ასეთ კონფერენციას უმასპინძლა. მსოფლიო დონის კონფერენციაზე დასასწრებად თბილისში 400-ზე მეტი დელეგატი ჩამოვიდა, მათ შორის 45 ქვეყნის გარემოს დაცვის მინისტრი. საერთაშორისო კონფერენციაზე პირველმა დელეგატებს პრეზიდენტმა მიმართა. არასოდეს დამოუკიდებლობის შემდეგ საქართველოში არ ყოფილა ასეთი წარმომადგენლობით საერთაშორისო კონფერენცია. და ეს იმისთვის რომ ძალიან ბევრს ეცადა ჩვენი მტერი საქართველოს რუკიდან ამოშლას და ახლა ცდილობს და სრულიად საწინააღმდეგო შედეგს იღებს. მთავრობათა შორისი კონფერენცია თბილისი +35 2 დღის განმავლობაში გაგრძელდება.